Politikur magartianeba tetrebma tavisupalma sakartvelom da traditsionalistma kavshirma ki sarchevno garemostan dakavshirebit sagangebo ganxadeba gaartseles. Politikurma mokavshirebma sheshpateba gamotkve sarchevno siebshi darqovebtan svadasva partiis mimert dagisrebuli jarimebisa da media sashvelebebis mushaobastan dakavshirebit. Temur Sasheshvilma Kakha Kukavam da Akaki Asatian magnishnes rom undoblobas utskhadeben saerteshoris organizatsiebis mier chatarebul klebebs romlebits sakartvelos realur surats arasakhavs. Mokavshirebma sva opozitsiur partiebs gaertianebisken ertian მაჟორიტარული სიის შექმნისა და ერთი ოპოზიციური კანდიდატის წარდგენისკენ მოუწოდეს. ჩვენს დავასახელებთ. შეუიარაღებელი თვალითაც აშკარად ჩანს, რომ მზადდება არჩევნების ტოტალური გაყალბება. არ გამოურიცხავთ იმასაც, რომ სადღაც ქვეყნის გარეთ უკვე დაწერილია არჩევნების შედეგები. ჩვენ სოლიდარული ვართ იმ პოლიტიკურ ძალებთან და ვდგევართ იმ ხალხთან, რომლებიც თვლიან, რომ ქვეყნის გადარჩენა სამართლიან, კონკურენტულ და მშვიდობიან არჩევნებშია. ჩვენ მოუწოდებთ აბსოლუტურად ყველა ოპოზიციურ ძალას თავი დავანებოთ ვიწრო პარტიკულარულ ინტერესებზე ზრუნვას და ყველას ვიწვევთ თანამშრომლობისათვის, კოორდინაციისათვის, რათა გადავარჩინოთ თავისუფალი არჩევნების შანსი საქართველოში.